Controlis Palatasa Akashvilis mier direktorta dasachukhrebis sakitkhis shestavlas iqebs. 12 iunis prezidentis rezidentsiashi sashualo skolebisa da sabavsho bagebis dasachukhrebuli direktorebi me9 arkhma gadaigo. Qola madgans khelshi paketi eichira sadats broshurebis gardagvinots iqo motavsebuli. Sul Tbilisis mashtabit 200-ze meti sajero skola da bagia tu ki sachukhris tanxa aslars aghemateba sakme shesazlo amomrchevlis mosqidvis kvalifikatsia mietses. Ღინო, რომელსაც არის პრეზიდენტის ვენახები. ჩაითვლება თუ არა ამომრჩევლის მოსყიდვად პრეზიდენტის პირად ვენახებში დაწურული ღინო, ამას კონტროლის პალატა გაარკვევს. ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა მიხეილ სააკაშვილის მიერ საჯარო სკოლებისა და ბაღების დირექტორებისთვის სასაჩუქრე პაკეტების გადაცემის შესწავლა დაიწყო. Controlis Palata ყველა იმ საკითხის შესწავლას იწყებს, რომელიც ამომრჩევლის მოსყიდვასთან დაკავშირებით კითხვებს ბადებს. Prezidentis sachukars amomrchevlis moskhidvad arafaseben martvel gunchi. Saparlamento umravlesoba tamamdeobis pirisgan sachukarsa da dapirebas amomrchevlis moskhidvad ar miichnevs. სახელმწიფო მხრიდან სახელმწიფოს ოფიციალურ თანამდებობას ქონდა სახელმწიფო ბიუჯეტიდან გაწეული დახმარება, მათ შორის ის რომ უკეთესი ცხოვრება ქონდა შუას მოქალაქეებს, ბუნებრივია ეს მოსყიდვა ხაზში. საპირისპიროს ფიქრობენ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები. მათი აზრით, საარჩევნო პერიოდში უმაღლესი თანამდებობის პირისგან საჩუქრის გაცემა შეიძლება ამომრჩევლის მოსყიდვად ჩაითვალოს, მაშინ როდესაც ქვეყნის პირველი პირი ამავდროულად პარტიის თავმჯდომარეა. ერთი პრობლემა, რომელიც ზოგადად არსებობს, არის ის, სადგადის ზღვარი და არის თუ არა ზღვარი ხელისუფლებასა და მართულ პარტიას შორის. ეს ზღვარი პრაქტიკულად მოშლილია და თავად ხელისუფალთ კი გონიათ, რომ ერთი და იგივეა მართული პარტია და ხელისუფლება. სამოქალაქო საზოგადოება ბოლო პერიოდში მაღალი თანამდებობის პირების დახურულ შეხვედრებსა და ამომრჩევლის შესაძლო მოსყიდვაზე ხშირად საუბრობს. თუმცა კონტროლის პალატამ ამ დრომდე დასკვნა მხოლოდ რუსთავში ღვინისა და ცხვრის დარიგების ფაქტზე გამოაქვეყნა და ჯარიმაც მხოლოდ რიგით ნაციონალს დააკისრა.